ჩვენს ქალაქში, გორში და შიდა ქართლში აღესრულება სეიმი ოქონის ხატისა. ეს ხატი იყო პირველი სიწმინდე და მფარველი ქართლისა. ეს ხატი წინ უძღოდა ქართლის ლაშკარს, მითიგებებოდნენ მეფეს, ამ ხატით ახალ წელს ულოცავდნენ სამეფო ოჯახს და ილოცებოდა მეფის სასახლე. და დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ეს დღესასწაული ვიზეიმოთ ოქონის მშენებარე ტაძარში, რომელიც იქნა აფეთქებული 30-იან წლების დასაწყისში და დღეს კვლავ ჩვენ უბრუნდებით ჩვენი წინაპრების გზას. გილოცავთ ყველას ამ დღესასწაულს. ქრისტე აღდგა. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია გორისთვის და მთლიანად შიდა ქართლისთვის, რამე თუ წმინდა ოქონის ხატი ითვლება შიდა ქართლის და გორის მფარველ ხატად. აღნიშნული დღესასწაული უკვე 15 წელი აღინიშნება გორში, თვითონ ხატი კი შიდა ქართლის და გორის მფარველ ხატად მე-12 საუკუნიდან ითვლება. სრულიად საქართველოს ვულოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და ოქონობის დღესასწაულს. ღმერთს ვთხოვ, საქართველოს ეს დღესასწაული გამთლიანებისა და განთავისუფლების დღეთ ყოფილიყოს. ყველას გილოცავთ. ბალექში მინდა ყველას მოულოცო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. ქრისტე აღდგა. ჩვენი ქალაქისთვის ზოგადად ოქონობის დღესასწაული ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგანაც ამ დღეს ქალაქში დააბრძანებენ ივერიის ღვთისმშობლის წმინდა ხატს.